სამი მეგობრებო ეს არის არხი სპორტკამერი ჩვენ თამაშობთ Score Heroes პირველ ნაწილს ვართ ჩვენ პატერმონში საქართველოს ვართ რა თქმა უნდა და ახლა დავაწერო ჩვენი სახელი და გვარი იქ შონია просто говорим да ветеро просто хай ратон да 55 номери вот როგორც ხედავთ ალბათ ვიდან დობას მოვიყოთ ახლა ჩემთან ახოთ და ალბათ პირველი თამაში არის ამხანაგური თამაში ფრაიბურგთან ალბათ მოთამაშებს იმედია ხოდა 1-0 ვაგებთ კარგი პასი არ გამოვიდა. ოღონდ. ჩვენი პასი შესანიშნავად 1-0, 1-1 დამთავრდა ეს თამაში. ოღონდ რა მოხდება? ესეც იგივეა. თამაში არის ამხანაგური. ოღონდ დავედი წინ. წოდება კარგია და ვერ გავიტანეთ. ოღონდ პასი და გოლი. ჩვენ ნივრად გავიტანეთ. ნაწილი ჯერჯერობით ძალიან კარგად მიდის. ოღონდ ისევ ამხანაგური თამაში, ოღონდ ხვდებით აუგსბურგს ახა წოდება პასი ჯობია პასი ჯობია დავარტყა და გოლი სანშტა გოლი ჯობი ჩვენ ვერ ვიტან ჩვენ ვერ ვიტან ესა ზუდი ისევ ამხანაგური მასები არიწყება ჯერო აქ შვენიერი 2-0 ალბათ პირველი წაგებაა ეს ჩვენ თუ ის ხო და პირველი გოლი გავიტანეთ. ბრავო, შონია, სანიშნა მოქმედედაკ და ბა ნახო. არა, არ გამოვიდა. ნახო. არა, წინაშე ვაყოლე, კარგია და დუბლი არა, დუბლი არა. არა, დუბლი კარგი. ზოვერ გავიტანდით და 2-2 შესანიშნავი. 2-2 ბერლინის ერთასთან 2-2. და აი იწება გერმანია, იწება ბუნდესლიგა. ოხო. მაინცი 1-1. ო, ჩვენ არ ვარძირით ამწუხაროდ. და შემოვედით აი. 22 წუთია. ასი ტორტმა და გადავრჩი გადარჩნენ უფრო სწორად აგრა კარგია და გაო ბუნდესლიგაში პირველივე თამაში გავიტანეთ გოლი 2-2 შენი შვენიერია დებიუტი შვენიერი ქონდა ფრანკფურტის აინტრახტი აბა ნახო თუ დაგვაყენებს ძირითადში ნელი ძირითადში ვარ ბოლო წუთები შეიძლება და შესანიშნავი ბურთი გავიტანეთ ბრავო ჩვენ არ გაგვიტანიო პადერნმა გაიტანა ა გაიხსნა აგ ვიცით მეبي 120 აგ მისთვის არ დახარჯოთ ალბათ. და ფულს შევაგროვებთ რა. ჩაულებრივი დავეყოთ ფულს შევა. ე საშინელია. უნდა თქვა ო არა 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 ვიყოთ ვიყოთ. ვიყოთ ვიყოთ. წერები გაუგეცო ცოტა რამე. სიუბია. ხარჯოთ რა არის მერწო ხარჯო.
ნახოთ, ჰამბურგ ხვდები და ახლა რას ვიზამთ? ნახოთ, ჩვენ არ ურტყამთ, ჩვენ იმას ალბათ არ დაგვარტყმინებე. ალბათ მე მგონი მოვიპოვეთ აქ ძირითადში ადგილი. დავიმკვიდრეთ მე მგონი. და არა. არა, არა. ხო, დაგერ ჩვენ ასი იასეჯობია. აუ, იდევერა. გაგოაგ და 2-1. მაინც დავედით სამაში სამწუხაროდ. ხო, გავარდით, გაიქნება. ლევერკუზენი ძალიან ძლიერი გუნდია და ნახოთ. ნახოთ. აქ პასი შენიერია და გოლი არ გამოვიდა. დარტყმაში და მოუგეთ ლევერკუზენსაც. ბრავო. თუთხმეტამდე ავალდა მორჩეს პირველი ნაწილი, ამით შენ დავიწყეთ. 2 გოლი გვაქვს უკვე გატანილი. შვენიერია წოდება. ხო, შეიძლება. კარგად ამოვიდა. არა, არა. ვინახოთ, ყველად არ დავხარჯოთ. პასი კარგია, შესანიშნავად რეალა. ესე დაგოლ 1-0. ასე ანუ ჯერ ხოლმე მხოლოდ ერთი თამაში და გეც ვერდე ბრემენი. ხო, ძალიან კარგი გურდი ვერდე ბრემენის. ვერდერი შეიძლება. კარგად დაარტყა და რა გული 1-1. აგო რონალდოს მოძრაობა. აჰა, ბოლო ვითამაშე და მორჩეს ბაიენი დავასრულოთ. ნახოთ ბაი და რას გავაწყობთ. ო, სანიშნავი ბურთი. ო, 2-0. ბრავო მაიონეხეს ბაი. 3-0. 4-0. 79-5. აბა ერთი ლამაზი ეტევა. ბრავო, დაგვიწერეთ. აბა ბაიერთან თუ გავიტანთ ძალიან კარგი იქნება. ბაიერთა თუ გავიტან და გავიტან კიდეთ. კიდეც 4-1. არა. 1-1 გოლი კიდე შესანიშნავია. თავიდან უნდა დაგვეტყო აქ. გაიბასია. და აქ ალბათ მაინც კიდე გავიტანთ. გოლ 4-1. ასე და აბა დუბლი. დუბლი უფრო კაია და 4-2. 2 გოლი მშვენიერი. შევასრულოთ ყველაფერი და ამით დაგემსჯურებოები. თუ მოგეწონათ გამოიწერეთ არხი და ლაიქით და დააკომენტარეთ. მოგეხსენებათ.